ძალიან კარგი იყო დღეს არჩევნები, წელს არჩევნები. მე ვფიქრობ, რომ ჯატარა ძალიან სამართლიანი და გაყალბება სადგილი არ ქონდა და ძალიან მომეწონა ეს არჩევნები და თავი ვალდებულად ჩავთვალე, რომ წავსულიყავი და გამეკეთები და არჩევანი. როგორც ბატონი გიორგი მარგველაშვილი ამბობს და გპირდება, ანუ ყველაფერი კარგად იქნება, მე მჯერა რა თქმა უნდა გიორგი მარგველაშვილის და რა ვიცი, მიმედოვნებ და იმედი მაქვს, რომ ყველაფერი იქნება ძალიან კარგად, რა თქმა უნდა, ჩვენთვის და ქართველი ხალხისთვის. ძალიან კარგად ჩაიარა არჩევნებმა, ძალიან მშვიდ გარემოში. იქ არ იყო დაძალება, ვინმეს მითითება, რომ ეს შემოხაზე, ეს შემოხაზე, როგორც ყველას დროს იყო ეს, ყველა არჩევნების დროს ასეთი სიტუაცია არ ქონია. ხალხი ძალიან კმაყოფილია. ძალიან ლამაზი მომავლის იმედი მაქვს. ფიქრობ, რომ ყველა სფეროში სასურველი ძვრები და პროგრესი იქნება. და ბოლო-ბოლო ამოისუნთქებს ხალხს. ინაცლების არჩენები ძალიან გაყალბებულიყო ხოლმე, სულ ჩხუბითა და სულ იმით იყო ხოლმე. აი, რო იყვიან ტყუილი ისინი, ძალით მიყვანილი და ახლა ნამდვილად მივედით, რა ვარც გვინდოდა ისე, რა ვარც ესაჭიროებოდა ისე მიყვანეს. არ ჩხუბი ყოფილა, არ დაძალება, ვინ გინდა, რა გინდა არ უთქვიეთ. ვფიქრობ, რომ გაამართლეს ეს ახალი მთავრობა. დანაპირები კარგია და მე არ ვიცი შემდეგ რომ ნახავთ, გეტყვით მე, რა ვიცი მე. იმედი გვაქვს, რომ ჩვენი ეს მომავალი უგეთეს იქნება ჩვენ შვილებისთვის და ჩვენ ქვეყნისთვის. ყველაფერი ასაც ქვია ჩატარდა ჩემი შეხედულებით, მე რაც ვნახე კარგად, 500. ვართ მოაყოფილი არჩევნების. არ იყო ის რაღაცა ეს და შემოხაზო ის მაშინ ეგეთ საუბარი არ ყოფილა სხვა არჩენებთან შედარებით ყველა დამოუკიდებლად შედიოდა თავისი ის ქონდა გადაწყვეტილება რომელ კანდიდატს უნდა იმას შემოხაზავდა და მიიღებდა მონაწილეობას არ მეგონა თუ ესე დატრიალდებოდა ყველაფერი ძალიან მოხარული ვარ და ბევრის აზრი ვიცი რომ მაყოფილები არიან ხალხი არჩევნები კიდე კარგად ჩატარდა მე თვითონ ვიყავი მე7 უბანზე დამკვირებელი და კმაყოფილი ვიყავით ძალიან ძალიან ისე ჩატარდა რომ არაფერი არ ყოფილა არც ჩხუბი არც კამათი ყველა თავისებურად შედიოდა მე რომ დაითვალა ისე მარგველაშვილი იყო პირველი ჩემი თვალთახედვით იმდენი უკმაყოფილო ადამიანი ყავდა ნაციონალურ მოძრაობას რომ მარგველაშვილი აირჩიეს ეს ნამდვილად ბევრი ამბობს რომ იმედები გვაქვს რომ ოცნება გაამართლებს. Ну, მაგრამ აქ უარყოფითი ფაქტორი იმაში მდგომარეობს, რომ არ გვანებებენ, გაიგებ, არანებებენ თავრობას, მუშაობას, ნაციონალურ და რაღაცა პარტიებს. ისე ძალიან კარგი ის არის რა, კარგი. აი რაღაც მე იმედი მაქვს, რომ ეგ რაღაცას ახალს რაღაცას შემოიტანს რა. მერც მაგავ უმერდეს. კარგი კაცი, კარგი.